ლოცვა და სადღეგრძელო? ხალხურ დღესასწაულებში უმთავრესი დრო ლოცვით რიტუალს ეთმობოდა. აი შემდგომ იყო ის მცირედი ტრაპეზი. იმ ტრაპეზის დროსაც სადღეგრძელო იგივე ლოცვა იყო. ლოცვა, დღეგრძელება ღვთისადმი მიმართული, ან კონკრეტული ღვთისმშობლისადმი, მთავარანგელოზებისადმი, წმინდა გიორგისადმი და აი აქ ხდებოდა შემოსვლა ეთნომუსიკალური ფონისაც. იტყოდნენ ღვთისსადიდებელს, მაგალითად სვანეთში წარმოთქვამდნენ საგალობელს, იტყოდნენ მთავარანგელოზების დიდებას, მოაყოლებდნენ ლილეოს, რომელიც რატომღაც მზის საგალობლად არის ქართულ ყოფაში, ესე მასმედიაში გავრცელებული. ეს იყო დიდება მთავარანგელოზის, ასეთია ტექსტი მისი. იტყოდნენ წმინდა გიორგის დიდებას, მოყვებოდა ჯგრეაკ ასეთი ლოცვა. აი ასეთი დაწურული, დაწნეხილი და ლოცვაზე ორიენტირებული იყო ქართული სუფრაც კი. ამიტომაც არის ქართული სუფრა საწესო რელიგიური წარმოშობისა, მეცნიერთა დიდი ნაწილი სწორედ ასეთ ათვლის ქართულ სუფრას.